მე მინდა უპირველეს ყოვლისა ლიდერ TV-ს და მთლიანად მთელ საქართველოს მოსახლეობას მიულოცო ახალი წელი, აი ეს ლამაზ სიტუაციიდან და ლამაზ ვითარებიდან და მინდა მოგისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, ბევრი წარმატებები და რაც მთავარია საქართველოში სიმშვიდე ყოფილიყოს და დიდი წარმატებები ქონოთ ეს ჩვენ ერს. უღოცავ დამდეგ ახალ წელს, დიბერტას და მთელ საქართველოს და მინდა რომ იყოს მხიარულება, მინდა რომ იყოს სიწყნარე, ნუ ვჯავრობთ, ერთმანეთს მოვეფეროთ, ვაკოცოთ, უშველოთ ერთმანეთს, იმიტომ რომ სული დაიღალო სიამოვნებით. გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერი ახალი წელი და დაგდომოდეს სულს. ჩვეულებრივი დღეა საქართველოში. სულ რამდენიმე დღეში შემოვა ახალი 2020 წელი 2020. აი როგორი თანხედრაა, როგორი ლამაზია და მე მინდა აი ამ გადასახედიდან, ამ არაჩვეულებრივი ისტორიული მიწიდან, სიღნაღიდან, წნორიდან, სულიად საქართველოს კახეთს მივულოცო ახალი წლის შემოგზანება საქართველოში. ვუსურო ბედნიერება ყველა, სადაც არ უნდა იყოს, ჩემი ერის წარმომადგენელი, რომელ კუთხეშიც, მსოფლიოს რომელ მხარეშიც არ უნდა იყოს, მე მინდა რომ ყველგან იყოს ბედნიერი, იყოს ყველგან გახარებული, დღე და მზე გრძელი. გილოცავთ ყველას, ფეხბედნიერი ყოფილიყოს 2020 წელი თქვენთვის, თქვენი ოჯახების და თითოეული ჩვენგანისთვის. მადლობთ რომ არსებობთ, მიყვარხართ, უზომოთ. მიულოცე ახამდეგი ახალი წელი ლიდერ TV-ს და მის სრული შემადგენლობის თანუ ყველა თანამშრომლებს, მის პროფესიონალურ გუნდს უსურვო წარმატებები და ძალიან კარგი დღეები. მინდა დაბდიკი ახალი წელი მიულოცო მთელ საქართველოს, საქართველოს ყველა მოსახლეობას და განსაკუთრებით საქართველოდან გასულ იმ თანამემამულებს, რომელიც საქართველოში არ იმყოფებიან და უსურვებ მალე მის ქვეყანას დაბრუნებოდნენ. მინდა მთელ საქართველოს სიმშვიდე, ბედნიერება და სიკეთე უსურვო. ახალ წელს გილოცავთ ლიდერ TV, მთელი მსოფლიო და ყველაზე არაორდინალურ ქვეყანას საქართველოს გილოცავთ ახალ წელს. მოდი ჩემთან, მოდი. ნახე. წავიდა? მოდი. მოდი. ასი რა დაბილი ხარ. ლიდერ TV-ს მოცავ დამდეგ ახალ წელს, ბედნიერება ყოფილიყოს, მშვიდობა ყოფილიყოს და ურთიერთსიყვარულს აღფერი არ ჯობია. ყველა საჭმელზე, ყველანაირ ტანსაცმელზე ჯობია ურთიერთობა. სწორედ მოცავ ბედნიერად იყოს ყველაერის ადამიანი, დიდი თუ პატარა. სულ გამარჯვებული ყოფილიყოს და ეს ბედნიერი და უღრუბლო საყოველთვის ყოფილიყოს ჩვენს თანზე. იყოს მშვიდობა მერთით. ლიდერ TV-ს ულოცავ დამდეგ ახალ წელს, გისურვებთ ბევრ საინტერესო სიუჟეტს, წარმატებებს და რა ვიცი, ყველაფერი მინდა რომ საუკეთესო უსურვო თქვენს ტელევიზიას. და ან სრულიად საქართველოს. სრულიად საქართველოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახალ წელს გვაქვს ყველას განსაკუთრებული განწყობა, აღელვებულები ვართ და ვართ რა თავარია დადებითი ემოციებით სავსე. მე მინდა მოგილოცოთ ახალი 2020 წლის შემოგზანება, მიულოცო მინდა ტელევიზია ლიდერ TV-ს. ერთ წელში მან არც თუ ის ერთ წელში ამდენიმე თვეა ის რაც საქართველოს ტელევიზიის ბაზარზეა და ძალიან კარგი მაჩვენებელი რეიტინგი მოიპოვა მან და მადლობა მის დამფუძნებელს ბატონ გურამს იმისათვის რომ აშუქებს ყველაფერს საინტერესოს, ყველაფერს კარგს. მე მინდა რომ განსაკუთრებული მილოცვა ვისარგებლო ლიდერ TV-ს და მიულოცო ახალი წელი ემიგრანტებს, ვინც საქართველოში ვერ ხვდება ახალ წელს და მე ისინი ძალიან მიყვარს და ყველა ემიგრანტებს გულოცავ ახალ წელს, ასევე გულოცავ სრულიად საქართველოს ახალ 2020. გესალმებით. პირველ რიგში ლიდერ TV-ს მინდა მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს ვუსურო საუკეთესო 2020 წელი.
სეზონა. ზოგადად ძალიან კარგი პროგნოზებია ასტროლოგიური და მე ამის ნამდვილად ძალიან ჯერა და რაღაცა საუკეთესო ენერგიებით და მთელი სიყვარულით ხვდები მოკლედ ახალ წელს და მინდა რომ ყველა ქართველისთვის და საქართველოს მოქალაქესთვის, არა მხოლოდ ქართველისთვის, რა თქმა უნდა, იყოს რაღაცა განსაკუთრებულად წარმატებული წელი და ბედნიერების და სიკეთის მომტანი ყოფილიყოს. ლიდერ ტივის უოცავ ახალ 2020 წელს სრულიად საქართველოს მინე გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო, კარგი და ყველასთვის ბედნიერების წელიწადი ყოფილიყოს. ლიდერ ტივის და სრულიად საქართველოს უოცავ დამდეგ ახალ წელს 2020 წელს გისურვოთ ყველაფერი საუკეთესოს, წინსვლას, ბარახას, ხავს, სიყვარულს, უბრალოდ სიხარულს და უფლისფაროებას მთელი გული და სულით. ვულოცავ ლიდერ ტივის და სრულიად მთელ საქართველოს ახალ 2020 წელს. ყველამ კარგად ვიცით, რომ მოდის ვირთხის წელი და მე ვიცი, რომ ეს წელი იქნება ყველაზე წარმატებული, იმიტომ რომ ვირთხას ძალიან უყვარს ფული, ოქრო და ბრილიანტი და ერთ-ერთმა ასტროლოგმა თქვა, რომ ამ წელს ყველანი მილიონერები გახდებით და მე ყველას ვსურვებ აბსოლუტურად, არა მარტო საქართველოში, ყველა მთელ მსოფლიოში გახდეთ ყველა მილიონერები, ვიყოთ სულ გაღიმებულები და აი ესეთი ბედნიერი ცხოვრება გქონოდეს უპრობლემო და რაც თავარია, ჩამთავობა მინდა ვუსუროს სრულიად მსოფლიოს. ლიდერ ტივის ულოცავ ახალ წელს, ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს ეს წელი ყველა ჩვენთაგანისთვის, სრულიად საქართველოს ულოცავ ახალ წელს. გილოცავ.